მოგესალმებით დღეს მე ვისაუბრებ იმაზე საბჭოთა ისტორია არ არის ჯერ კიდევ წარსული რამდენიმე მუზეუმი რომელიც საქართველოში არის გახსნილი და რომელიც ძალიან აქტიურად ხებულობს ვიზიტორებს საბჭოთა ისტორია წარმოჩენილია ისე თითქოს საბჭოთა ისტორია იყოს სხვათა ისტორია ეს იყოს თავსოხეული ისტორია და ის არ იყოს ჩვენი ანუ საქართველოს ისტორია მე ო დავამტკიცებ თეზის რომ პირიქით საბჭოთა ისტორია არის საქართველოს ისტორია და ჩვენი ისტორია არის უბრალოდ საბჭოთა კავშირში ანუ მიდგომა იმისა რომ რუსეთი უდრის საბჭოთა კავშირს ჩვენ შემთხვევაში ოფიციალური მეხსიერების დონეზე მუშაობს მაგრამ ისტორიის დონეზე ეს სრულიად განსხვავებული რამ არის იმიტომ რომ საბჭოთა ისტორიის კვლევისას არქივებში მუშაობის შედეგად შეგვიძლია თავამოთ ვთქვათ რომ საქართველოსთვის და განსაკუთრებით 1953 წლამდე საქართველოსთვის საბჭოთა კავშირი არ ყოფილა სხვათა იმპერია ის ძალიან თავსებადი იყო ქართულ ნაციონალურ გრძნობებთან ის ძალიან თავსებადი იყო ნაციონალურ იდენტობასთან უფრო მეტიც ეს იდენტობა თვითონ შეიქმნა საბჭოთა პერიოდში და პირველი ესეთი მასობრივი პროტესტები ამ იმპერიის წინააღმდეგ ზუსტად 1953 წლის ანუ დესტალინიზაციის შემდგომ დაიწყო აქედან გამომდინარე საბჭოთა ისტორია ძალიან მშობლიურია საქართველოსათვის ამ მშობლიურობის უარყოფამ მიიყვანა საზოგადოება იმ დილემამდე, რაც არის წარმოდგენილი ოკუპაციის მუზეუმში, როდესაც ოკუპაციის მუზეუმში მოცემული ნარატივი ხშირ შემთხვევაში წინააღმდეგობაში მოდის იმასთან, რაც ხდება ისტორიაში. ანუ ოკუპაციის მუზეუმი, როგორც მუზეუმი და იქ მოცემული მეხსიერება არის აცდენილი ისტორიციზმს. არა ხელოვნურად შექმნა ისტორიის, რა თქმა უნდა, ეს ნორმა და ეს ბევრგან ხდება, საქართველო არ არის ამით გამონაკლისი, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში ისტორიის ანალიზისას ისტორიკოსები ვაწყდებით რამდენიმე პერსპექტივას, რომლის არაღნიშვნა ძალიან რთულია. პირველ ყოვლისა ეს არის პერსპექტივა, რისთვის გვჭირდება საქართველოსი ისტორია. ისტორიის შექმნა საქართველოში დაიწყო 19 საუკუნეში, ეს იყო ერის სახელმწიფოს პროექტის შექმნის ნაწილი და ეს ტრადიცია გაგრძელდა შემდგომში საბჭოთა პერიოდშიც. უბრალოდ აქ საქართველოს და ქართველებს არ გაუმართლათ იმაში, რომ იოსებ სტალინი, რომელიც თავად იყო აი ამ ჰერდერიანული ერის სახელმწიფოს თეორიის მიმდევარი, მან შემდგომში ეს პოლიტიკა გადმოიტანა უპირველეს ყოვლისა ზუსტად საქართველოს ისტორიაზე და თუ სხვა რესპუბლიკებში ისტორია ცეკას ბიუროკრატების დაგეგმილი შემდგომში განახორციელეს ისტორიკოსებმა, საქართველო ამ შემთხვევაში და საქართველოს ისტორია ძალიან გამონაკლისია, იმიტომ რომ საქართველოს ისტორიის პირველი სახელმძღვანელოსი, რომელიც სკოლებში ისწავლებოდა, რედაქტორი არა რიგითი ცეკას ბიუროკრატი, არამედ თავად გენერალური მდივანი იყო და ამის შესახებ მემუარებიც არსებობს, როგორ ხდებოდა ის დასვენების დროს შავ ზღვაზე ისტორიკოსებს და მათთან გადიოდა კონსულტაციებს, თუ როგორ მომხდარიყო ისტორიის კონსტრუირება და ისტორიის დაწერა. აქედან გამომდინარე ეს პირველი ისტორია, რომელიც შეიქმნა 1951 წელს, რომელიც გამოიცა უკვე წიგნის სახით და რომლის უმთავრესი მიზანიც იყო საქართველოს ქვეყნისთვის პატრიოტების აღზრდა, ამ ისტორიამ და ამ ისტორიაზე აღზრდილმა თაობამ რასაკვირველია გააპროტესტა 1956 წლის მეოცე ყრილობის მასალები, იმიტომ რომ ამ ნარატივის ში გაზრდილ ადამიანებს არ შეეძლოთ ემოქმედათ სხვანაირად და მეოცე ყრილობა იქ სადაც სტალინის კულტი გააკრიტიკეს მიიღოთ განსხვავებულად. აქედან გამომდინარე, როდესაც საუბარი მიდის განსაკუთრებით ულტრამემარჯვენე ნაწილის მხრიდან საქართველოსი, აი საბჭოთა ისტორიაზე მანიპულირება, რომ რა არის ჩვენი ნამდვილი ისტორია, ისინი ხშირად ზუსტად ნამდვილ ისტორიაზე მიუთითებენ იმ წიგს, რომელიც დაიწერა 1951 წელს და შეიქმნა ეს მეგა ნარატივი, რომელიც ზუსტად საბჭოთა სახელმწიფოს პირშოა. ისტორია და საბჭოთა კავშირი არ არის შორიშორს აგრეთვე, იმიტომ რომ
ეს საბჭოთა სახელმძღვანელო, რომელიც 1941 წელს გამოიცა, თავიდან ბოლომდე არის დაფუძნებული იმ პროგრამაზე, გარდა ერთი თავისა, რომელიც თავის როზე ივანე ჯავახიშვილმა 1919 წელს შესთავაზა პირველი რესპუბლიკის მეშვეობებს, ანუ იმ პროგრამაზე, რომლითაც უნდა ესწავლებინათ შემდგომში საქართველოს ისტორია პირველი რესპუბლიკის საჯარო სკოლებში. აქედან გამომდინარე, საბჭოთა კავშირმა ისტორიის თვალსაზრისით არანაირი წინააღმდეგობა არ შექმნა, პირიქით ისტორიის სრულად ასიმილაცია მოახდინა მის პროექტში. ამიტომ არ უნდა გაგვიკვირდეს ის, რომ საბჭოთა კავშირში ნაციონალური ისტორია იყო კარგად წარმოდგენილი, ანუ ეს ნაციონალური სენტიმენტები ისტორიის დონეზე იყო ჩვენივრად აკმაყოფილებული პერიფერიაში მცხოვრები ერისათვის. ცენტრისა და პერიფერიის ურთიერთობა არის ის ლაიტმოტივი, რომელიც დღემდე გასდევს ქართულ ისტორიოგრაფიას. იქიდან გამომდინარე, რომ თუ ისტორიოგრაფიაში წარმოდგენილია სამყარო, რომელიც ტრიალებს საქართველოს ირგვლივ, რეალურად ეს არის ისტორიოგრაფია, რომელიც იწერება რუსეთის იმპერიის, ხოლო შემდგომში საბჭოთა კავშირის პერიფერიაში. ანუ პერიფერიული პერსპექტივა იმპერია ქართულ ისტორიოგრაფიას მუდმივად გასდევს, დაწყებული მე-19 საუკუნიდან დღევანდელ დღემდეც კი. იმიტომ რომ ეს ყველაზე მეტად საბჭოთა ისტორიის და ისტორიის აქტუალობა დამტკიცდა ამა წლის 19 ივლისს, როდესაც რუსეთის პრეზიდენტმა ეკატერინბურგში გამოსვლის დროს აღნიშნა, გააკეთა ისტორიული წიაღსვლები. მას მსგავსი წიაღსვლები ძალიან უყვარს, ის მას ხშირად იყენებდა ყირიმის ანექსიის დროს და სხვადასხვა მოვლენების აღსნის დროს, და აი ამ პუტინის გამოსვლის შემდგომ უბრალოდ საზოგადოებამ ითხოვდა ისტორიკოსებისაგან, რომ ისინი გამხდარიყვნენ რაინდები, რომლებიც კალმით ხელში დაეცავდნენ ნაციონალურ იდენტობას, ქართველობას და განთავისუფლდნენ საქართველოს ოკუპაციისგან. ეს ყველაფერი გამოცადე ჩემ თავზე, იმიტომ რომ ჩემია ეს message box-ი, აიცო მსგავსი თხოვნებით, რომ გვეპასუხა პუტინისათვის. რამდენად მნიშვნელოვანია ისტორიკოსების პასუხი პუტინისათვის, ეს მეორე თემაა, მგონია რომ ეს არ არის ისტორიკოსების განსახილველი საკითხი და ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური დისკურსის თემა, მაგრამ ის, რომ ისტორია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის, განსაკუთრებით მისი სხვადასხვა პოლიტიკური ინსტრუმენტალიზაციისთვის, ეს ჩანს ერთი შეხედვით ოკუპაციის მუზეუმში, რომლის გახსნასაც მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ქართველ სამხედრო სკოლის, ანუ სმენელებს, მომავალ ოფიცრებს უთხრა, რომ შეხედეთ კედლებს, აქ არიან ევროპელი სამხედროები, რომლებიც დააჩანაგა საბჭოთა ხელისუფლებამ, თუმცა მას დაავიწყდა ეთქვა, რომ ეს ევროპელი სამხედროები უმეტესობა მსახურობდნენ რუსეთის იმპერიაში და მაშინ რა ტიპის ოკუპაციის მუზეუმს ხნი, როდესაც ერთი ნარატივი იმავე მუზეუმში მოცემულ მეორე ნარატივთან მოდის წინააღმდეგობაში. აქედან გამომდინარე, ქართული ისტორიოგრაფია და კავშირი ამ საბჭოთა წარსულთან ძალიან ახლობელია, ეს არ არის შორი, და უფრო მეტიც საქართველოში ინტელექტუალურმა ელიტამ დღემდე ვერ შეძლო განთავისუფლებულიყო მთავრესი კლიშესაგან და ჩვენ დაუბრუნდით იმ ადამიანის გამონათქვამს, რომლითაც გაიცნა ეს კონფერენცია, გულისხმობ გიგაზედანიას ნათქვამ ფრაზას მერაბ მამარდაშვილის შესახებ, რომ ჩვენ იმდენად არ გავიაზრეთ ისტორია, რომ 20 წლის მერე ჩვენ უკან დაუბრუნდით. დაუბრუნდით აი 90-იანი წლების ნაციონალური აღყინების პერიოდში და განსაკუთრებით აი ბოლო ხანებში ისტორიკოსებს საბჭოთა კავშირის შესწავლისას მოქმედებს მთავარი კლიშე არა ის, რომ ისტორიკოსი არის ანგარიშვალდებული მეცნიერების წინაშე, არამედ ისტორიკოსმა უნდა გააკეთოს არჩევანი მეცნიერებასა და სამშობლოს შორის, ანუ ამ შემთხვევაში მოქალაქეობას შორის. ამის კლასიკური მაგალითი ჩვენ გვქონდა საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიას, რომელსაც ჩვენი კოლეგა ირაკლი ხვადაგიანი ისაუბრებს შემდგომ ლექციაში, როდესაც ერთ-ერთი მსხვერპლის დაფამ დიდი გამოხმაურება გამოიწვია საზოგადოებაში და ჩვენ დაგვადანაშაულეს კვლელების უკმაყოფაში, როდესაც ეს ადამიანი უბრალოდ 27 წელს დახვრიტეს და ჩვენ გვიდოდა 27 წლის რეპრესიების გახსენება და დისკურსი ყოფილიყო ქვეყანაში. ამიტომ
საბჭოთა ისტორია ეს არ არის წარსული საქართველოს ყოველდღიური ცხოვრებისათვის, ის არ არის ისტორიის ნაწილი და მასზე მანიპულაცია და ინსტრუმენტალიზაცია არის პოლიტიკური ცხოვრების და ინტელექტუალური ცხოვრების ასევე ყოველდღიურობის ნაწილი. ეს რა თქმა უნდა ისტორიკოსებს ძალიან ბევრ პრობლემას უქმნის, თუმცა არის მეორე ეს ეგოისტური ნაწილი ისტორიკოსებისა, თუ შენ ამ პერიოდზე მუშაობ, შენ მოთხოვნადი ხარ ბაზრისთვის ბჭყალებში და სამწუხაროდ ჩვენთან ახმა მეცნიერების არის, რომ ეს არის დიდი ბაზარი, სადაც შენ უნდა იყო მოთხოვნადი. ჩვენ არ გვიდგას მარტივი დროება, ისტორიკოსებს ჩვენ გვიწევს ბრძოლა აი ამ პროპაგანდასთან, გვიწევს ბრძოლა სხვადასხვა აქტორებთან, რომლებიც ისტორიას ქმნიან და ისტორიის ველზე აქტიურად შემოდიან და რა თქმა უნდა ჩვენ გვიწევს ბრძოლა იმასთან, რომ სამეცნიერო სივრცეში ისტორიაზე საუბარი არის ძალიან დაბლა და პრაქტიკულად არ არსებობს.